Რა არის სიტყვების კედელი? Სიტყვების კედელი ეს არის საკლასო ოთახში საგანგებო ადგილას გამოკრული სხვადასხვა პრინციპით დაჯგუფებული სიტყვების ბარათები. Იგი როგორც წესი განთავსებულია მოსწავლეთათვის ადვილად დასანახ ადგილად. Ისე რომ უნდა ხერხდებოდეს სიტყვის ბარათების დამატება, მოკლება. Ამ რესურსისთვის სიტყვების შერჩევის სხვადასხვა პრინციპი არსებობს და შესაბამისად სიტყვების კედელიც სხვადასხვა ტიპის შეიძლება იყოს. ამ ვიდეოში ვისაუბრებთ ეგრეთ წოდებული ანბანური სიტყვების კედელზე. Როგორ დავამზადოთ ანბანური სიტყვების კედელი? Როგორ შევავსოთ დროთა განმავლობაში? თავდაპირველად უნდა დავფიქრდეთ, თუ სად განვათავსოთ სიტყვების კედელი. მნიშვნელოვანია, ყველა ასო თავიდანვე გქონდეს განთავსებული და შემდეგ თანდათან მივაკრათ სიტყვები მათ ქვეშ. ანბანური სიტყვების კედლის მოსაწყობაც სიტყვებს ვალაგებთ ანბანის მიხედვით. მოსწავლეთათვის აქტიურ კედელზე განვათავსებთ ქართული ანბანის 33 ასოს, რომელთა ქვეშაც პერიოდულად მივაკრავთ შესაბამისი სიტყვის ბარათებს, მაგალითად ა არის, ასანთი, ასკილი, ბ, ბარი, ბურთი, ბერიკაცი და ასე შემდეგ. როგორც აღვნიშნეთ, სიტყვების შევსება ხდება პერიოდულად, თანდათანობით, ახალი ასოების შესწავლის პარალელურად. დროთა განმავლობაში ყველა ასოს ქვეშ დაგროვდება სიტყვების გარკვეული მარაგი, რომელთაგან ზოგიერთი შეიცვლება კიდეც და მათ ნაცვლად ახალი სიტყვა განთავსდება. აქვე გთავაზობთ ანბანური სიტყვების კედლის ორ ნიმუშს, რომელთაგან პირველი ასახავს საანბანო პერიოდის საწყის ეტაპს, ხოლო მეორე შედარებით გვიანდელს. გასაგებია, რომ ასოების შევსება დამოკიდებული იქნება იმაზე, თუ რა თანმიმდევრობით ასწავლის მასწავლებელი ანბანს. თუ კარგად დავაკვირდებით, შევამჩნევთ, რომ მეორე სიტყვების კედელზე გაცილებით მეტი ასოს ქვეშ არის დაგრული სიტყვები, ხოლო ზოგიერთი სიტყვა, მაგალითად 10 რომელიც პირველ კედელზე იყო, მეორეზე აღარაა. რასაკვირველია, მასწავლებელმა იგი როგორც უკვე ავტომატიზირებულად ცნობადი სიტყვა სხვა სიტყვით ჩაანაცვლა. მნიშვნელოვანია, რომ ანბანური სიტყვების კედელი როგორც შევსების მომენტებში, ასევე სხვა დროს აქტიურად იყოს გამოყენებული თითოეული ასოს ათვისების დროს. ამ ასოებით შედგენილი სიტყვების წაკითხვაში ვარჯიშის ამავე გაკვეთილებზე შეთავაზებული ტექსტების დამუშავებისას. ამ რესურსის შექმნისა და გამოყენების შესახებ საკმაოდ მარტივად და გასაგებადაა გადმოცემული საქართველოს დაწყებითი განათლების პროექტის ფარგლებში შექმნილ სარესურსო წიგნში. და ვინც იყენებს ანბანური სიტყვების კედელს, აღნიშნავს, რომ ნიშნელოვნად ცვლის საკლასო ოთახის გარემოსაც და ბავშვების აქტიურობასაც. და რაც მთავარია, ეხმარება მათ ასოების ათვისებასა და სიტყვების სწორად ამოკითხვაში. ამ რესურსის გამოყენებით მასწავლებელი მოსწავლეებს კი არ უსაფრდება რაიმე შეეშალოთ და მერე გავუსწორო, არამედ პირიქით. ყველანაირად ცდილობს, რაც შეიძლება ნაკლები შეცდომა დაუშვან როგორც კითხვის, ასევე წერის პროცესში. როგორ ჩავთვალოთ ბავშვები ანბანური სიტყვების კედლის გამოყენებაში? სიტყვების კედლის გამოყენებით აქტივობების ჩატარება სასარგებლოა ნებისმიერ დროს გაკვეთილის ნებისმიერ ფაზაზე. იქნება ეს ტექსტის წაკითხვამდე ფაზა წაკითხვის პროცესში, თუ წაკითხვის შემდეგ ან სამივე ფაზაზეც კი. შესაბამისად, ანბანური სიტყვების კედლის მიხედვით წარმართული აქტივობები მჭიდროდ უკავშირდება მთლიან სასწავლო პროცესს. იმ ტექსტების წაკითხვასა და გაგება-გააზრებას, რომლებიც საანბანო პერიოდში გამოიყენება. შეიძლება მასწავლებელმა თითოეული ასოს ქვეშ მიკრული სიტყვა დანომროს კიდეც, ასე უფრო გაუღადვილდება სამიზნე სიტყვების იდენტიფიცირება. როგორ შეიძლება ჩავთვალოთ მოსწავლეები რესურსის დამზადების პროცესში? კარგი იქნება თუ სიტყვის ბარათების დამზადებაში თვითონ მოსწავლეებიც მიიღებენ მონაწილეობას. ბავშვებს განსაკუთრებით უყვართ და ეამაყებათ, როდესაც საკუთარ ნამუშევარს უყურებენ ხოლმე, მით უფრო თუ კი ეს ნამუშევარი მთელი კლასის თვალწინ იქნება გამოფენილი. რასაკვირველია, მასწავლებლის ინიცირებითა და მითითებით მოხდება ბარათზე სიტყვის კონტურული ასოების გაფერადება, ხოლო თანდათან დაწერაც. ბავშვების ჩართულობა განსაკუთრებით აქტიური ხდება მაშინ, როდესაც სიტყვების გვერდით ილუსტრაციის დახატვის გადაწყვეტილებას მივიღებთ. რას უნდა ნიშნავდეს სიტყვების კედელზე სხვადასხვა ფერის ფურცლებზე დაწერილი სიტყვები? ზოგჯერ მასწავლებლები სხვადასხვა ფერის ფურცლებზე წერენ სიტყვებს. მაგალითად, შეიძლება ერთი ფერის ფურცლებზე არსებითი სახელები დავწეროთ, სხვა ფერის ფურცლებზე ზედსართავი სახელები, ზმნები და ასე შემდეგ. როგორც ხედავთ, სიტყვების კედლის მრავალფეროვანი ვარიანტი შეიძლება შეგვხვდეს. Უფრო მეტიც, შეიძლება ვთქვათ, რომ სიტყვების კედლის თითოეული ვარიანტი უნიკალურია იმის მიხედვით, თუ რომელ საკლასო ოთახშია გამოყენებული. ამ უნიკალურობას სხვადასხვა ფაქტორი განაპირობებს. კერძოდ, თუ რომელი სახელმძღვანელოს მიხედვით სწავლობენ, რომელ ტექსტებს იყენებს მასწავლებელი თითოეული ასოს ათვისების პროცესში. ამაზეა დამოკიდებული კონკრეტული ლექსიკური ერთეულებიც, რომლებიც განთავსდება სიტყვების კედელზე. უნივერსალური სიტყვების, როგორც წესი, ხშირი სიტყვების განთავსების ხანგრძლივობა. მოსწავლეთა საჭიროებები, საკლასო ოთახში SSM მოსწავლეთა რაოდენობა და საჭიროებები, საკლასო ოთახში არაქართულენოვან მოსწავლეთა ყოფნა და სხვა. რადგან არაქართულენოვანი მოსწავლეები ვახსენეთ, უნდა აღვნიშნოთ, რომ სიტყვების კედელი განსაკუთრებით სასარგებლო და საჭიროა არაქართულენოვან სკოლებში ქართული ენის შემსწავლელი პირველკლასელებისთვის. დამატებით აღვნიშნოთ ხშირი სიტყვების შესახებ, რათა ისინი აუცილებლად განვათავსოთ სიტყვების კედელზე. მიუხედავად იმისა, შეგვხვდება თუ არა ეს სიტყვები კონკრეტულ საანბანო ტექსტში. ასეთ სიტყვები გვხვდება სხვადასხვა ტექსტში და მათი სიტყვების კედელზე განთავსება და მათი სავარჯიშოებში გამოყენება საკმაოდ ეხმარება მოსწავლეებს კითხვის გაზაფხულობაში. ბოლოს ვნახოთ, რომელი სიტყვები შეიძლება გააქტიურდეს ამა თუ იმ ტექსტის მიხედვით წარმართული ასოს შესწავლის პროცესში. თუ კი მაგალითად ასოს ზს ვასწავლით ჯიბრაიდის საანბანო ტექსტის მიხედვით, მაშინ სიტყვების კედელზე გავააქტიურებთ შემდეგ სიტყვებს: ზღარბი, ზამთარი, ზეიმი, უზარმაზარი. ამ შემთხვევაში ეს უკანასკნელი ους ქვეშ განთავსება და ასე შემდეგ. თუ კი ასო გუს ვასწავლით, მაშინ შეიძლება შემდეგი სიტყვები გააქტიურდეს: გოგრა, გამოფენა, გაგორდა, გაეკიდა, გაიწიე და სხვა. ჩვენ შემოგთავაზებთ რამდენიმე იდეას ანბანური სიტყვების კედელზე ინტერაქციისთვის. გუშინ ჩვენმა ჯადოქარმა რამდენიმე სიტყვა დაამატა. ხომ ვერ იპოვით სად და რომელი სიტყვები დაუმატებია? ან პირდაპირ ვეთქვით, რომ მე დავამატე ეს სიტყვები თქო და მოძებნიან ბავშვები ამ ახალ დამატებულ სიტყვებს. სხვადასხვა ხმით, ბოხი ხმით, ოპერის მომღერლის ხმით, ცხვირზე მოჭერილი ხელით, ჩურჩულით და სხვა სიტყვების წაკითხვა. სიტყვების შერჩევა, მაგალითად სამმარცვლიანი სიტყვები, ცხოველების აღმნიშვნელი სიტყვები, ან მცენარეების, ან ადამიანების აღმნიშვნელი სიტყვები, სიტყვამ, რომელშიც მესამე ასო არის გ, ან ვ და ასე შემდეგ. დაფარული სიტყვების გახსენება, როდესაც მაგალითად რომელიმე სიტყვას დავაფარებთ ფურცელს და ბავშვებმა უნდა გაიხსენონ თუ რა სიტყვა ეწერა ამ ადგილზე. შეგვიძლია შევთავაზოთ სიტყვების ილუსტრირება, დახატვა. სიტყვების მიხედვით წინადადებების მოფიქრება, აგრეთვე სიტყვების მიხედვით რაიმე ამბის შედგენა, შეთხზა, შემდეგ დროთა განმავლობაში ამის ჩაწერაც კი და სხვა.